წოდებების გაკეთება არ ნიშნავდა იმას, რომ ასეთი განგაში ატეხილიყო. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ დღეს უკვე ის გაცდა კანონით დაცული გამოხატვის თავისუფლების ფარგლებს და სწორედ ამიტომაც რესპუბლიკელებმა გადაწყვიტეთ, რომ სარჩელი დაგვეწერა და მობემზადებინა ასეთი პოლიტიკური გაერთიანების საქმიანობის აკრძალვასთან დაკავშირებით. ანუ თქვენ კარგად იცით, რომ გამოხატვის თავისუფლებას აქვს თავისი ფარგლები და ეს სწორედ ის შემთხვევაა, როდესაც ეს ფარგლები დაირღვა.